მოგესალმებით მეგობრებო, ეს მე ვარ ზუკა, რომელიც რეიკის ეპიზოდს ვიღებთ მესამეა. აგერ გორაზე ვნახეთ, რომ ორი რეიკი შეგვხვდა. ეხლა ჩვენ ვებძებთ ერთი გოგო, რომელიც პატარა არის, ნატალი ქვია. სადღაც დაიკარგა. სახლშია. სახლში? რა უნდა სახლში? კაი, წამო, აბა ეხლა გორაზე ვნახოთ. What the fuck? ნატალი ვიპოვეთ, შუქია. ყველას ტელეფონები გვაქვს მოგროვებული და ვიღებთ გორაზე ფოტოს, რომ ვნახოთ რეიკი. აი ნახეთ. სისხლების ასხია აქ რაღაც. ლურჯი სისხლი, მაინც ვერ ხვდები რა. არა, მწვანე სისხლებიც კი არსებობს, მაგრამ წითელიც არსებობს, მწვანეც არსებობს, ყველანაირი. რა, ლვ ლვ. ვიღაცას აწერია ლვ-ნიო. სისხლი ხო დაესხა, ხო? და ვიღაცამ გაწმინდა მანქანა, თეთრი მანქანა. აი აქ ესხა. ხო, აი აქ ესხა სისხლი მეგობრებო. ვაფშე კი. აი აქ გავიტანე. ეს ჭუჭყია, ეხა ეს უნდა ეს ამას ვერ გავწმინდოთ თითით, შეგიძლია გავწმინდოთ ეხა. იმით რა ქვია, ტილოთი ან რამე, არა, თითით ვერა. ან დაიკიდებ რაღაცაზე თითს, თუ რაღაცა ფურცელს დაიკიდებ და გაწმენდა. კაი, ეხა ეს ქეისის ნომრები, რომელიც ესე ჭუჭყიანია, ყველა ჭუჭყიანი იქნება. 614 350 აქ წერია. ესეც ცოტა ჭუჭყიანი. აა, ესენი ჭუჭყიანებია. ეხა ეს რომელიც ჩემი მანქანაა. ეგ ჩემი მომები ანათებენ ჩემი ტელეფონი არა. მაგას ხო ვიზამთ, ხო? შემდეგში მაგარი გამოვა, უფრო მაგარი, მეტი. დედაჩემი იცი როგორი, მამაჩემი იცი როგორი ძახის? ნუ გეჩინია, მეგობარო. ვახ, გორაზე არის რეიკი! ვაი, შენიკო, სად შემოხვდა? მოდით, აუცილებლად გამოიწერეთ ეს არხი, გთხოვთ რა, გეხვეწებით. ბიჭო, გინდა მაგამ მართლა ვიდეო გადავიღოთ? მართლა? მოდი ვიცი როგორც YouTube-ში შევიდეთ. როგორ გადაიწერე? აი.